ღვინის ტური საქართველოში ღონისძიება ღვინის ეროვნული სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერითა და საერთაშორისო მარკეტინგული კომპანია მეინბურგ ვაინ მედია ორგანიზებით გაიმართა. 10 კაციანი ჯგუფის შემადგენლობაში შედიოდნენ ღვინის პროფესიონალები და კომერციული სფეროს წარმომადგენლები სინგაპურიდან, ავსტრალიიდან და ჰონგ-კონგიდან. ტურის ფარგლებში სტუმრები ღვინის დაყენების ქართულ ტრადიციებსა და თანამედროვე ტექნოლოგიებს კახეთსა და ქართლში გაეცნენ. დააგემოვნეს როგორც ქვევრის, ასევე კლასიკური მეთოდით წარმოებული სხვადასხვა სახეობის ქართული ღვინო. ამ ვიზიტმა კიდევ ერთხელ გამიმყარა რწმენა იმაში, თუ რამდენად მჭიდროდ არის დაკავშირებული ქართული კულტურა, ღვინო, საკვები და საზოგადოება ერთმანეთთან. როგორც სომელიესთვის, ვინც მომხმარებელთან მაგიდასთან დგას და ესაუბრება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეგეძლოს ამ ისტორიის გადმოცემა. ეს ჩემთვის განსაკუთრებულად შთამბეჭდავია. ღვინოები გემრიელია და უამრავი კითხვა გამიჩნდა, თუმცა უკვე ბევრი პასუხიც მივიღე ღვინის წარმოების, ქვევრების, სხვადასხვა ვაზის, ჯიშებისა და ქვერეგიონების შესახებ. ჩემთვის აქ ყოფნა ნამდვილი პატივია.